პირველი ჩვენ თუ ამაზე არ საუბრობთ, აბა ვინ საუბრობს? როდესაც მათ შორის ჩვენი პარტია იყო ერთ-ერთი პირველთაგანი, რომელმაც მონარქია როგორც სახელმწიფო მოწყობის ფორმა წამოწია, აქტუალიზება გაუკეთა ამ თემას და მაქსიმალურად ამ მიმართულებით მუშაობთ და მიგვაჩნია, რომ აი სწორედ თუნდაც ამ საკითხშიც კი ნახეთ რა ხდება, როდესაც არათუ ჩვენ, არამედ მისმა უწმინდესობამ ინიციატივა გამოთქვა, რომ მოდი ვიფიქროთ ამაზე, რა გაკეთდა. გაკეთდა ის, რომ სხვადასხვა პოლიტიკურმა ძალამ, სხვადასხვა მიზნით აიტაცა ეს იდეა თავის ვითომ არსენალში, ზოგმა რეფერენდუმის გამოცხადება მოითხოვა სასწრაფოდ, ზოგმა რა ჩატარდა, ესე იგი, სხვადასხვა ღონისძიებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შემდეგ ეს ყველაფერი გადავიდა პერსონიფიკაციაზე და პერსონიფიკაციის შემდეგ მერე უკვე სკანდალები, თემა ასე შემდეგ და აი ასე ვთქვათ, მიიჩქმალა საკითხი არაჯანსაღად ჩართული ადამიანების მხრიდან. ანუ რაც არ უნდა, რისი თქმა მინდა ახლა ამით, რაც არ უნდა კარგი იდეა იყოს, მას თუ პატრონი არ აყავს, რომელიც სწორად განახორციელებს, იქნება შეუძლებელი მისი რეალიზება. ამიტომ იმაშივე თანხმები, რომ ჩვენ ყოველდღიურად უნდა ამისკენ ვისწრაფოდეთ და ყოველდღიურად უნდა გადავდგათ ნაბიჯები იმისათვის, რომ ეს ამ იდეის რეალიზება მოხდეს. და როგორ შეიძლება ამის რეალიზება მოხდეს? ამის რეალიზება უნდა დაიწყოს სახელმწიფო ინსტიტუციების მშენებლობიდან, რომ საზოგადოებამ გავაცნობიეროთ სახელმწიფო ინსტიტუციების მნიშვნელობა და ამაზე სახალხო პარტია მუდმივად აპელირებს, იმიტომ რომ თუ არ იქნება სახელმწიფო ინსტიტუტები, შეუძლებელია ქვეყანა შედგეს. კიდევ უფრო მეტი, დემოკრატიაზე როცა ვსაუბროთ, დემოკრატია ვერ შედგება, თუ სახელმწიფო ინსტიტუტები არ მუშაობს. თუ სახელმწიფო ინსტიტუტები არ მუშაობს, დემოკრატია იღებს მახინჯ ფორმას და გადადის ან ოლხოკრატიაში, ან ოლიგარქატში, ან კრიმინალური ბანდაში და ასე შემდეგ. ამიტომ, როდესაც ჩვენ ერთის მხრივ დემოკრატიას უკეთებენ თვითონ პროპაგანდირებას და მეორეს მხრივ სახელმწიფო ინსტიტუტებს არაშენებენ, ჩვენ ფაქტობრივად აი ასეთი სისტემისკენ მიგვაქანებენ, ავტორიტარული სისტემისკენ მიგვაქანებენ. და შეუძლებელია, თუ არ არის სახელმწიფო ინსტიტუტები, როგორიც არის თუნდაც სასამართლო სწორად იყო ნახსენები, თვითმმართველობა, ქვეყანაში თვითმმართველობა არ აგვაქვს, ანუ ყველაზე ახლო მყოფი ხელისუფლება მოსახლეობასთან. ჩვენ არ აგვაქვს პარლამენტის ინსტიტუტი, როგორც ასეთი დამოუკიდებელი პოლიტიკური ორგანოს. პარლამენტში როგორც წესი 95 შეიძლება მეტი დეპუტატები, აი გოდორში რო ჩასვამ და ისე შეიყვან სადღაც რა პატარა ბავშვებს, აი ასე არის შეყვანილი და აი ასე არის დასმული გუდურებივით ის ადამიანები. თავრობაში ვინ საიდან მოდის, სად მიდის, ვინ მოიყვანა, რომელი ბოლო პერიოდის 20 წელი ავიღოთ, რომელი ასეთი წარმომადგენელი პარლამენტში თუ თავრობაში თავისი სახელი და გვარით მოვიდა თანამდებობაზე. ისინი ყველა მოვიდა ერთი ადამიანის მიერ მიღებული გადაწყვეტილებით, ისიც კერძო მიმართულებით. კონკურენტული გარემო, ბიზნესი, CSGO და ასე შემდეგ. აი ამ ინსტიტუტების მშენებლობაა მთავარი. და დღეს რაც ქუჩაში ხდება, ფაქტობრივად ამ ინსტიტუციებს ანგრევს. როდესაც გამოდის მინისტრები და სისულელეებს ლაპარაკობენ, როდესაც პრემიერი თუნდაც ჩემთვის მიუღებელ ყოფილ ხელისუფლებაზე საუბრობს, რომ თუ საჭირო ცუდა თუ მოიქცევა, დაუმატებო. აი ეს ინსტიტუტების რღვევა, როცა მინისტრები, დეპუტატები არ ღვევენ უდანაშაულობის პრეზუმციას, არ ღვევენ, თუ შენ გინდა გაჭერა, დაიჭირე, შეკაცო, ვინ გიშლის. მაგრამ არა, აი გუშინდელი ფაქტის თუ გინდა, როცა არის საუბარი, შიმშილობს, არ შიმშილობს, აი ეს ყველაფერი მიმართულია იქითკენ, რომ აი ეს ინსტიტუტები, რომელიც არის მოსახლეობის გარანტი, კეთილდღეობის, მოსახლეობის კეთილდღეობისა და უსაფრთხოების გარანტი, არა გარ, შენ ხარ ვიღას პიროვნებაზე დამოკიდებული და ის პიროვნება სულ ანგელოზი რო იყოს, მაინც ბუნებრივია ვერ აიღებს თავის თავზე სახელმწიფო მნიშვნელობის საკითხების გადაწყვეტას. და მთავარი კიდევ ერთი, არათუ არაშენებენ ინსტიტუტებს, არამედ აშენებულს ანგრევენ, როგორიც არის საქართველოს ეკლესია. აი მაქსიმალურად ხელს ყველა ხელისუფლება, რაც მე მახსოვს საქართველოში და ძალიან ბევრი მახსოვს,
ყველა ვინც იყო ეკლესიას ებრძოდა. ყველა ხელისუფლება ებრძოდა ეკლესიას და ყველა ცდილობდა რომ შიგნიდან თუ გარედან ხელი შეეწყო აი დამანგრეველი პროცესებისთვის. აი ჩვენ ავიღოთ უბრალოდ ჩვენ გვერდით რა ხდება. აი ჩვენ გვერდით მაშინ როდესაც თვით აზერბაიჯანის ხელმძღვანელობა ხელს უწყობს აზერბაიჯანის მართლმადიდებლური ეკლესიის ჩამოყალიბებას. Да собел гиши, რომელიც არის მცირე რაოდენობა მართლმადიდებლების დასახლებული ძველი ალბანელების შთამომავლები, შექმნა ეკლესია, შექმნა ეს ეკლესია და ხელს უწყობს. აგერ ახლა ავიღოთ მეორე მეზობელი. სომხეთი. აქამდე 21 საუკუნეა. სომხეთში არ ყოფილა მართლმადიდებლური ეპარქია. რუსეთის 300-წლიანი ბატონობის მიუხედავად, რუსეთს მაშინ არ შექმნეს. დღეს შექმნეს სომხეთის მართლმადიდებლური, ნუ ქალკედონის უძახიან, მართლმადიდებლური ეკლესია. ანუ რისი თქმა მინდა, მუსლიმურ და გრიგორიანულ ქვეყნებში ხელს უწყობენ და მაქსიმალურად ეხმარებიან, იმიტომ რომ სახელმწიფოებრივად ჭირდება, სხვადასხვა ეს ყველაფერი ჩვენ წინ დაგვიძგება. როდესაც ხვალ ხვალ ჩვენ ეს 30 წელი გავატარეთ ამ უაზრობაში და ხვალ ის ალბანური ეკლესია განეზე მოითხოვს, იმიტომ რომ ჩემი ტერიტორიაა და გამოიყენებს იმ საერთაშორისო ნორმებს, რომ ქვეყანაში ერთი მართლმადიდებლური ეკლესია უნდა იყოს. ხვალ სომხები მოითხოვენ სომხეთის მართლმადიდებლური ეკლესია არათუ სომხეთის ტერიტორიაზე არსებულ ქართული ტაძრებზე ასე ვთქვათ კონტროლს, არამედ შესაძლებელია რომ თბილისზე რომ მიდის საუბარი, თბილისის ეკლესიებზე ისიც კი მოითხოვოთ. ამიტომ შეიძლება ჩვენ ამას უყურებთ და ამ დროს ჩვენ ვებრძვით ჩვენ დედა ეკლესიას. ჩვენ ვიწერთ პატრიარქის აქვია საუბრებს, ჩვენ მე ვავრცელებთ, ჩვენ ვებრძვით, ჩვენ ყველანაირად ხელს უწყობს ყველა ჯიშის მოღალატეს ეკლესიისას, რომ მან ფართოდ გაშალოს ფრთები. 90-იან წლებში, როცა ეს პროცესი დაიწყო, ყველა ვინც ეკლესიას ებრძოდა და ეკლესიამ გამოაგდო თავისი წიაღიდან, ყველა პარლამენტში მოიყარა თავი. აი ჟვანია სააკაშვილის პარლამენტში ყოფნის დროს ყველა ეს ადამიანები მსახურობდა პარლამენტის აპარატში ანაზღაურებ, საკმაოდ მაღალ ანაზღაურებად თანამდებობაზე და ბევრი უფლება ჰქონდა და შესაბამისი ფული ჰქონდა იმისთვის, რომ შემდეგ როცა მომაგრდნენ და პარლამენტში აღარ იყო ეს პოლიტიკური ძალები, რომელიც პარტნიორობდნენ ეკლესიასთან, აი ეს ამბები დაატრიალეს, რაც დაატრიალეს და დღემდე ეს ყოველივე გრძელდება. აი ამაზე ვსაუბრობ ჩვენ, რომ თვითონაც არაშენებენ პოლიტიკური პარტია უდიდესი მნიშვნელობის ინსტიტუცია. არც ერთმა ხელისუფლებამ პარტია საკუთარი პარტიას არ გააკეთა. საკუთარი პარტიაც კი არის კლანების ჯამი და არა ერთ სამხედველობაზე დაფუძნებული ადამიანთა ერთობა. აი ეს არის სწორედ ანტისახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის მოპოვების შემდგომ მთავარი ამოცანა ქვეყნის წინაშე იდგა ინსტიტუტების მშენებლობა. ჩვენ ამაზე უარი ვთქვით, სხვადასხვა ემოციური მაღალი ფონის პირობებში ურთიერთ დაპირისპირებაში გადავიტანეთ პროცესი. აი დღეს დავდექით ფაქტის წინაშე, რომ საქართველოს მოქალაქე არ არის არაფრისგან დაცული და კიდევ უფრო მეტი და უარესი შემიძლია თქვა, რომ საერთოდ დაიკარგა მოაზრება ქართული ღირებულებების. საერთოდ დაიკარგა მოაზრება დამოუკიდებლობის მნიშვნელობის. ას ყველაზე ყველაზე აი ეს 30 წელი, ეს ახლა ჩვენ უყურებთ დღეს რა მოხდება რუსთავის ციხესთან პირობითად, მაგრამ მოდი გადავალოთ ამ 30 წელს თვალი და გეგმა ზომიერად მივედით იმ პროცესამდე, რომ აი ქართული სახელმწიფო არათუ არ გვაქვს, არამედ თვით ქართული ღირებულებები დაგეთ, თვით ტერმინოლოგია გახდა შეცვლილი, თვით ახალგაზრდობა, როგორც თავის დროზე ბოლშევიკებმა სემინარიელები და ახალგაზრდა ქართველებს წვინი მოუმწამლეს და ასე ვთქვათ სოციალ-დემოკრატები და ბოლშევიკები გახადეს, სწორედ ასე მიდის ახალგაზრდობასთან ასეთი მუშაობა და ამ დროს ჩვენ რაზე ვართ, რა ქვია, რაზე გვაქვს საუბარი? ჰოსპიტალში გადაიყვანენ სააკაშვილს თუ სამოქალაქო სასამართლოში? აი ეს ილია ჭავჭავაძეს ჰქონდა ასე აქვს ამაზი ფრაზა: ყბა დასაღები და წყალწასაღებიო, ამბავიო. აი ვსაუბრობ ჩვენ არა არსებითზე, რომელიც ხვალ არ გაგვახსენდება, მაგრამ ინგრევა არსებითი, რომელიც ხვალ ჩვენ სახელმწიფო ცხოვრებას სერიოზულ პრობლემებს შეუქმნის.